მართლა ამდენი ხანია არის პოლიტიკური პროტესტი. მარგი ქმედების კოეფიციენტი აქვს 0. და ეგ ხო დიდწილად მართლა იმითი არის გამოწვეული, რომ არანაირი აი ორგანიზებული, ანუ არ არსებობს კონკრეტული პარტია, რომლის აქტივშიც წავა ეს პოლიტიკური აქტივიზმი და არსებობს კონკრეტული ლიდერი. პირიქით აი პროდასავლელებს ის ეყავ დაყენებული საკითხი, რომ აი მთელი კაი ის არის, რომ არავინ არაპოლიტიკური აქციები და ეგ ეხა რაღაცა კუთხით რაღაცა დონეზე მართალია, რატო იცი? აი პირდაპირ ხა მიშას სურათით რო დადგნენ მანდ და პირდაპირ ნაცებს რო გაუფორმდეს ეგ მართლა ერხევა ხოლმე პროტესტს. ეგ მართალია. მაგრამ მაქედან ის კი არ გამომდინარეობს, რომ აი კაი და მაშინ ჩავხსენთ. ანუ მაქედან ის გამომდინარეობს, რომ ეგ კონკრეტული ლიდერი და ეგ კონკრეტული პარტია ვერ ჭრის მაგამოცანას. მაგრამ პოლიტიკური ბრძოლა აუცილებლად გულისხმობს, რომ როცა ამბობ, რომ აი ეს უნდა დავამხო, აი ეგ ფლანგი ხო ამბობს, რომ ეს უნდა დავამხო, ოცნება უნდა ჩამოვიღოთ. მან აუცილებლად გულისხმება ავტომატურად, რომ ვიგულისხმება, რომ ვიღაცას იქ აყენებ. ისე კი არა, რომ აი ოცნება დავამხეთ და აი რაღაც ვაკუუმში დარჩა ეს ყველაფერი რაღაცა. პოლიტიკური დღის წესრიგის განსაზღვრავი ძალა რომელსაც შეიძლებოდა რომ ეგ პროცესი ემართა, დღის წესრიგი განესაზღვრა, მოდი აქ წავბოდიალდეთ, მოდი იქ გამობოდიალდეთ. ეგეთი პოლიტიკური ძალა ოპოზიციურ ფლანგზე არ არის. ეგ ავხსნათ, რა ჩიხში შევიდა საზოგადოება და რა არის მანდედან გამოსავალი, შეიძლება მარტივი არ არის ამ გამოსავლის მიღწევა, მაგრამ ალტერნატივა არ გააჩნია. ობიექტურია მოცემულობა, რომ ხელისუფლების მიმართ არის ძალიან დიდი პროტესტი. ეგ არის ფაქტი. ეხლა ეფექტურია ეს პროტესტი, ეს მიტინგები არ არის ეფექტური. ყველაფერი გვერდზე გადავდოთ, ზამთარია, ცივა და დიდი ხანი, რამდენი ხანი უნდა იდია პოლიციას ვერ მოერევი და ამ სიცივეში, კიდე დგანან დღესაც ხალხი, მაგრამ იმდენი ვერ იდგება ყოველ ღამე და ყველა მიზეზთან ერთად ეგეც სერიოზული ფაქტორია, მაგრამ ის რომ პროტესტი ძალიან დიდია, ეგ არის ფაქტი და ციფრებით დაითვალა ეგ და გამოირკვა არჩევნებზე 850,000 კაცმა მისცა ხელისუფლების წინააღმდეგ კოლექტიური პროდასავლური ხედვით, ხო? ხმა. ეგ რო ჩანდა ხმას ვისაძლევდა, აი მაგნაირ არჩევნებში ეგ ხო ყველას ესმის, რომ ხალხს ეშინია, რაღაც პრობლემები არ შემექმნეს და მაგ პირობებში მივიდა ხალხი და მაგდენმა შემოხაზა იმ პირობებში რომ ვიღაც ფულს იხდიდნენ, რაღაც იმუქრებოდნენ ასე შემდეგ, მაგდენი არ მოერიდა მაშინ და მას შემდეგ პროტესტის განმქონე ხალხის რაოდენობა კიდევ უფრო გაიზარდა. და მან უნდა გავითვალისწინოთ, რომ მაგალითად ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში ოცნება მაიღო 80-90%-იანი შედეგები დადო. ანუ მან ჩავთვალოთ, რომ აი ეთნიკური უმცირესობების შემადგენლობა თითქმის აი 90%-ით აიღო იქ ხმები და სამხრეთ საქართველოს მთლიანად წაიღო რა. წაიღო მთლიანად, მაგრამ 90%-იანი მაჩვენებლები იყო რიგ რაიონებში, 80-90%, სადაც ეთნიკური უმცირესობები ცხოვრობენ. მარტო ქართველები რო დათვალო, ხო, იქ პროცენტული განაწილება სხვანაირია კიდე და მით უმეტეს იმის შემდეგ, რა ქვია, ამ ქართველებში რატო გულისხმობ პოლიტიკურად აქტიური ნაწილი ვინც არის? ხარ პოლიტიკური პასიური ნაწილი და არის აი ჩართული როა და ინტერნეტში ამინც ქმნის და ასე შემდეგ, ხო? მანდ სხვაობა კიდევ უფრო მცირეა. მით უმეტეს ამ პროტესტის ფონზე და შემდეგ. და ეგ რას ნიშნავს? ეგ ნიშნავს, რომ ობიექტური პროტესტი არსებობს, ძლიერია, მართლა საფუძველი ამ ქვეყანაში პროტესტის ხალხი ცუდად ცხოვრობს და უბრალოდ 12 წლიანი სიღარიბის ფონზე რის გამო დააგდეს ეს ხალხი ის სულისისულელეა? სულისისულელეა, მაგრამ არის ნაწილი, რომელიც ევროპას გვართმევი და მე ევროპელი ვარ და ევროპის პატრიოტი ვარ, ეგ ნაწილი მაგასთან ლაპარაკსაც აზრი არ აქვს. არის ნაწილი, რომელსაც აქ აი ყოფითი პრობლემები აქვს და რაღაც გამოსავალს ეძებს და შეიძლება სულელურ გამოსავალი იყოს, რაღაც ნაცების კოლექტიური ფლანგისკენ წასვლა, მაგრამ რაღაცას ეძებს. არის ობიექტური პროტესტი. მაგრამ მაგ პროტესტს უდგას შემდეგი სირთულე. ის რომ იქ არ ჩანან პოლიტიკური პარტიები, ეგ როგორ ითარგმნება? იმდენად მათ მიმართაც არის პროტესტი. აი კონტრპროტესტი არსებობს. რომ მოდი ესენი არ გამოვაჩინოთ.
და პროტესტი აი ისე ვაწარმოოთ რომ არ გამოვაჩინოთ, იმიტომ რომ ის რომ გამოჩნდება იქ კონტრპროტესტი ღვივდება. ანუ ჩვენ ვართ რაღაც ქვეყანაში, სადაც არის აი უცნაური სიტუაცია, სადაც არსებობს პროტესტი ხელისუფლების მიერ და კონტრპროტესტი არსებობს ოპოზიციის მიმართ. და ეს თუ გამოჩნდება ოპოზიცია აქედან შეიძლება უფრო დიდი ძალა. მე დავამატებდი, აი ნახე რა საინტერესო სიტუაცია არის ხალხი, რომელსაც ნაცები არ ევასება, მაგრამ რო ეუბნები, რომ ანუ ქოცი ხარ, არა ქოცი ვარ, პროსტა ნაცების დედაც, ეგეთი ხალხია, ანუ თავის პარტიულ კუთვნილებას აქეთ მალავს, იმიტომ რომ თავისი პარტია უტყდება და იქითაც არის ხალხი, რომელსაც ოცნების მიმართ აქვს გამწარებული მდგომარეობა და რო ეუბნები, რომ ნაცი ხარ, იმასაც უტყდება, რომ ნაცია და მალავს, რომ ნაცია. ანუ იმდენად გაბანძდა ქართული პოლიტიკური სივრცე, რომ მთელი საზოგადოება გინდა აქეთ, გინდა იქით უტყდება და მალავს რეალურად რომელ პოლიტიკურ პარტიას აძლევენ ხმას. ეხლა გამოსავალი რაშია? გამოსავალი არის შემდეგი. ობიექტური მოცემულობაა, რომ წარმოვიდგინოთ, რომ ქოცებმა წააგეს, ნაცები იმარჯვება. ხო? და ეგ არის ეგ მოიტანს კატასტროფას. ხო? აი რო ჩამოიშალოს ეხლა ხელისუფლება ნაცები მოიგონ, მოიტანს კატასტროფას. მაგრამ საპირწონედ იმ ხალხს, რომელიც აი ახლა პროტესტზე დგას, იმას უდგას ასეთი პრობლემა. გვერდზე გადავდოთ აი ევროპა მინდა და ასე შემდეგ. მათ ეშინიათ დიქტატურის და რაც ხედავენ ავტორიტარიზმისკენ მძარ ტენდენციას. ბევრი ახლა დასავლეთს უყურებს როგორც დასავლეთიც არ მევასება. მაგრამ აი რაღაც მაკონტროლებელის როლი ვიღაცამ რო შეასრულოს, მასაც გამოვიყენებ. ეგრე უყურებს. და ამ ნაწილს რაც ეს ნაწილი ცდილობს რომ აი იქნებ ავტორიტარიზმში არ გადავიდეს პროცესი. მაგ ვითარებაში უნდა ესმოდეს მაგალითად იმ ხალხს რომელსაც ნაცები დასრულება უნდა მაგ ხალხში პირველი ჩვენ ვართ მაგალითად ნაცები რომ უნდა დასრულდეს ხო? თუ არანაცური ოპოზიცია არ შეიქმნა ამ ქვეყანაში თუ აი არანაცური მიზიდულობის პოლიტიკური ველი არ შეიქმნა ხალხი რომელსაც ობიექტური რისხვა გააჩნია არსებული ვითარების მიმართ და ბევრია ასეთ ის ყოველთვის გააგრძელებს ძებნას რაღაც ალტერნატივის და რადგან მოცემულობა ეხლა მენიუ არის დასავლეთი და ფინანსები რაღაც ძალები თუ სხვას ვერავის ვერ იპოვის მიიმართება მათი ენერგია იმ მიმართულებით უფრო მარტივად დავხსნი თუ მარტო ორი არჩევანია ქვეყანაში ნაცები და კოცები ხალხს აქ მიდრეკილება ყველგან ყველა დროში ყველა სიტუაციაში რომ ხალხი ნელ-ნელა თავრობის მიმართ იმედ გაცხრებული ხდება პრეტენზიები უგროვდება და რაც დრო გადის ხალხი ხდება ოპოზიციურად გაწყობილი ყველა დროს ყველა სიტუაციაში ეგ პროცესი არის გარდაუვალი აი როგორც გრავიტაციის კანონი არსებობს და ხელს რო გაუშვებ ხა ძირს რო დავარდება ეგეთივე კანონია სოციალური რომ ხალხი დროთა განმავლობაში თავრობის მიმართ ხდება ნეგატიურად განწყობილი თუ მარტო ორი არჩევანია ქვეყანაში ნაცები და კოცები ბუნებრივად ეგ გამოიწვევს რომ სულ მეტი ხალხი გადავა ნაცების მხარეს ამიტომ თუ მაგ ორი არჩევანიდან ვიღაცას გული უსკდება ნაცებზე თვითონვე უნდა მივიდეს იმ დასკვნამდე რომ ნაცების გარდა მესამე ალტერნატივა თუ არ გაჩნდა განწირულია ეს ქვეყანა ადრე თუ გვიან შიგ ევროპელების ნაცების მაგ ფლანგის გამარჯვება იმიტომ კი არა რომ ვიღაცა ივანიშვილის მასკით ეხა რამტამტარარას მღერის სადღაც მასში და ხლაპუშკებს ისთვის მაგიტო არა აი ამ ბუნებრივი კანონზომიერების გამო